დღეს ახალი სტილით 26 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი 60 კულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიმიტრი ყიფიანს სამშობლოსთვის თავდადებულს წმინდა მღვდელმოწამე არტემონის ლაოდიკელ ხუთს წმინდა მოწამე კრისკენტი ლიკიელს და წმინდა მოწამე თომაიდა ეგვიპტელს წმინდა მღვდელმოწამე არტემონი სირიის ლაოდიკიიდან იყო და სიყრმიდანვე ეკლესიაში მსახურობდა როცა იმპერატორმა დიოკლეტიანემ ქრისტიანთა დევნა დაიწყო წმინდა ხუცესი არტემონი უკვე მოხუცი იყო იმპერატორმა გამოსცა ბრძანება ყველა ქრისტიანს მსხვერპლი შეეწირა გერბებისთვის ეპისკოპოსმა სისინმა წმინდა არტემონთან ერთად არტემიდეს სამსხვერპლოში კერპები დაამსხვრია შემდეგ კი მათ ეკლესიაში შეკრიბეს სამწყსო და დაარიგეს რომ განმტკიცებულიყვნენ და არ შეშინებოდათ წარმართა რისხვისა ლაოდიკიაში მხედართმთავარი პატრიკიოსი ჩავიდა და ხუთდღიანი ზეიმი გამართა წარმართული ღვთაებების განსადიდებლად მან როცა შეიტყო რომ არტემიდა სამსხვერპლო დანგრეული იყო განრისხდა და გაბოროტებულმა ქრისტიანული ეკლესიის დარბევა გადაწყვიტა მაგრამ ტაძარში მისვლამდე საშინელმა ციებცხელებამ შეიპყრო ის მხოლოდ ეპისკოპოს სისინის ლოცვამ განკურნა თუმცა ჯეშმარიტის არწმუნოება მაინც არ აღიარა პატრიკიოსმა ქალაქ კესარიას მიაშურა გზად მას შეხვდა მოხუცი არტემონი რომელსაც წყვილ-წყვილად ცხოველები მიყვებოდნენ უკან ხედართმთავარი დაინტერესდა როგორ მოახერხა ცხოველების დამორჩილება რაზეც მღვდელმა უპასუხა რომ ყოველივე ამ ქვეყნად უფალს ემორჩილება და მისთვის არაფერია შეუძლებელი პატრიკიოსმა შეიტყო რომ არტემონმა დაარბია არტემიდეს ტაძარი და მისი შეპყრობა ბრძანა წმინდანი უშიშრად გაჰყვა ჯარისკაცებს ცხოველებს კი უბრძანა სისინთან წასულიყვნენ ერთმა ირემმა ღვთისგან მეტყოლების უნარი მიიღო და ეპისკოპოს მოუყვა თუ რა შეემთხვა წმინდა მოძღვარს მღვდელმთავარმა დიაკვნის ხელით სეფისკვერი გაუგზავნა მას პატრიკიოსი აიძულებდა მოხუც მსხვერპლი შეეწირა გერბებისთვის მიუხედავად იმისა რომ სამსხვერპლოში უამრავი შხამიანი გველი ბუდობდა ხუცესი უშიშრად შევიდა და გველები გამოდევნა თავზარდაცემული წარმართები გაიქცნენ მაგრამ უფლის რჩეულმა შეაჩერა ისინი და სული შებერვით შემოსრა ქვეწარმავლები ქურუმმა ვიტალიმ ირწმუნა ჭეშმარიტი ღმერთი და მონათლა სთხოვა წმინდა არტემონს ამის მნახველ მხედართმთავარ შეეშინდა რომ მისგან აღსრულებული სასწაულები მრავალი ადამიანის ყურადღებას მიიპყრობდა და მისი სიკვდილით დასჯა ბრძანა წმინდანის ადუღებული ფისით სავსე ქვაბში ჩაგდება გადაწყვიტეს მაგრამ უფალმა სასწაულებრივად გადაარჩინა თავისი რჩეული ორმა არწივი სახიანმა ანგელოზმა აიტაცა პატრიკიოსი და წმინდანის ნაცვლად ის ჩააგდო ქვაბში არტემონის ლოცვით მიწიდან ამოხეთქა წყარო სადაც მან ქურუმი ვიტალი და სხვა მრავალი წარმართი მონათლა კესარიის ეპისკოპოსმა იმ ადგილას ტაძარი ააგო ნათელღებულთაგან მრავალს დაასხეს ხელი დიაკვნად და მღვდლად ვიტალი კი პალესტინის ეპისკოპოსად დაადგინეს უფლის მოწოდებით ასიაში საქადაგებლად წასული ღრმად მოხუცებული არტემონი გზად ღვთის ანგელოზმა აიტაცა და დასვა სოფელ ვულიში სადაც მრავალი მოაქცია ქრისტიანობაზე არც იქაპატიეს წარმართებმა მარტვილს ღვთისთვის სათნო საქმის ქმნა შეიპყრეს და თავი მოჰკვეთეს დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველოს